საქართველოს ჩემპიონი ტრამპლინიდან ხტომაში და არაერთი საერთაშორისო შეჯიბრის გამარჯვებული. ასეთია 18 წლის ესმერალდა გობოზოვას წარმატების ისტორია. ბაკურიანელმა სპორტსმენმა ბოლო გამარჯვება რუმინეთში მოიპოვა. 65 მეტრიანი ტრამპლინიდან თხილამურებით ხტომაში პირველი ადგილის მფლობელი გახდა. Ბოლოს ქონდა შეჯიბრი რუმინეთში და საკმაოდ წარმატებულად ვიასპარეზეთ, მარტო მე არა ჩემო გუნდელებმაც და მე პირველ ადგილზე გავედი. არ მოველოდი მართლა თუ გავიმარჯვებდი, იმიტომ რომ დიდხანს არ გვივარჯიშია თანამედროვე ტრამპლინზე, ამიტომ ძალიან გახარებული ვარ და გაოცებული. მაქვს ფისის ქულები, სადაც მოვიპოვე რუმინეთში, ასევე ნორვეგიაში მოვიპოვე კონტინენტალური თასის ქულები. ვიყავით რუმინეთში შეკრებაზე 30 მონაწილეიდან ეს მამა იყო პირველი ადგილი. Ორი გოგონა ყავს კიდე რომ აი მაგის თვით ვამზადებთ რომ ოლიმპიადაზე ნორმალურად გამოვიდნენ ბავშვი. ესმერალდა თავის მომავალს სპორტს უკავშირებს. მიმდინარე წელს სპორტის უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. მომავალში აპირებს გოგონათა გუნდის ჩამოყალიბებას თხილამურებით ტრამპლინიდან ხტომაში. სპორტის ამსახეობის განვითარება ბაკურიანში მის სამომავლო გეგმებში პირველ ადგილს იკავებს. საქართველოში როგორც იცით არ ხტება გოგო არავინ და პირველი რო ვიყავი ყოველას გაუკვირდა ზოგს არ მოწონდა და ნუ მე მაინც გადავწყვიტე მეთქი პირველი ვიქნები თქო და გავაგრძელე სპორტი. ჩვენი მწვრთნელების გარდა სხვა მწვრთნელი არ მოდის და ვიფიქრე გავაგრძელო გზა იმიტომ რომ სხვა არავის არ ჩაუბარებია აქამდე ფიზკულტურულზე და ძალიან მინდოდა გამაგრძელებინა ეს სპორტის სახეობა. Sportsmen's varjishim tsurtneltan ertad mamats ekhmareba. Esmeraldastan ertad 14 mozardi varjishobs. Miukhedavad imisa rom pirobebi ar gaachniat, sportsmenebi fizikur varjis mains gadian da saertashoriso shejibrebebistvisats shesadzleblobebidan gamomdinare emzatebian. Rodisgas Bakurianshi kai baza khonda savarjisho da sauketeso tramplinebi idga Bakurianshi saertashoriso shejibrebis tardeboda da საკმაოდ წარმატებული სპორტი იყო. ტრამპლინზე აღარ არის საუბარი, მაგრამ სტადიონი არ აგვაქვს, რომ ბავშვებს აი ეს მოძრავი თამაშები, მაგალითად აი სასირბილო ბილიკიც არ აგვაქვს, სადაც შეგვიძლია ბავშვის მონაცემები შევამოწმოთ. ანუ 30 მეტრად სადგავარმეინოთ, ბავშვის არ აგვაქვს და ასფალტის სწორე რაღაც მონაკვეთებს ვირჩევთ და იქ აი ამ ასე ვთქვათ ნორმატივებს იქ ვაბარებენებ. ესმერალდა ჯერ კიდევ 11 წლის ასაკში დაინტერესდა თხილამურებით ტრამპლინიდან ხტომით. სპორტსმენს არაერთი გამარჯვება აქვს მოპოვებული და სამომავლოდ ემზადება მსოფლიო და ოლიმპიური თამაშებისთვის.